მეგობრებო, თქვენ როგორ ფიქრობთ, თია წულუკიანი როგორი დედა იქნება? მკაცრით ისეთი მობიერი? მე ვიცი, რომ განსაკუთრებულად უყვარს შვილზე საუბარი, იმიტომ რომ ერთხელ უსმენდი, როცა ყვებოდა შვილზე და გაეცის კრონა და სრულიად სხვანაირი გახდა და რატომ გონია, რომ არ იქნება მკაცრიდან. მოდით ახლა თავად მისგან მოვისმინოთ ეს ყველაფერი. სტუდიაში ხო ქალბატონ თეა წულუკიანს, კულტურის, სპორტსა და ახალგაზრდობის მინისტრს, რომლისგანაც პირადად გავიგებთ უკვე 4 წლის ეთუნას და რა ურთიერთობა აქვს. გამარჯობა. მოგესალმებით ქალბატონ თეა. ზოგადად ეს პრობლემურია მშობლის სამსახურში გასვლა, განსაკუთრებით დედის. თქვენ შემთხვევაში როგორ იყო, როგორ შეეჩვია ბავშვი, რა ასაკის იყო? მოგესალმებით. ჩემი შვილი არის მერი კაკულია, რომელიც ახლა გვიყურებს თათასთან და ნინისთან ერთად და მათ მივესალმები და ამიტომ ნერვიულობ რას ვიტყვი, როგორ გამაკეთე. ძალიან დიდი მოკითხვა ჩვენგან მერიკოს. მერიკო იყო 2 თვის, როდესაც მე დავასრულე დეკრეტული შვებულება, ეგრეთ წოდებული და დაუბრუნდი იუსტიციის სამინისტროს მაშინ. და რაც დამეხმარა, იყო ის, რომ ვიზიარებდი ყოველთვის ექიმების, პროფესიონალების, ფსიქოლოგების აზრს. ან და სხვა დედების გამოცდილებას მეტნაკლებად როგორც შემეძლო ვუსმენდი, იმიტომ რომ ბატონი მიკაბძანებდა შვილის ხსენებაზე, თვალები უწყინდებოდა 42 წლის ასაკში დედა რომ გახდები, რა თქმა უნდა ბუნებრივია. ეს სასიხარულო ალბათ უფრო მეტად ვიდრე როდესაც ეს უფრო ადრე ხდება და მე თვითონ არ მქონია ასე ვთქვათ, სულ სწავლობდი, მუშაობდი და აი მუდმივად შეხება დედებთან. ჩემს მეგობრებთან. ეს ყველაზე მეტად თქვენ რა გაგიჭირდათ, აი როცა დედა გახდით მას შემდეგ? გამიჭირდა იმის მიხვედრა პირველ კვირებში, როგორ უნდა, მუდმივად ფიქრობდი, რომ აი დადგება დღე, როცა წავალ სამსახურში და როგორ უნდა მოვარიგო ერთი მეორესთან. მით უმეტეს რომ მინისტრად მუშაობა არც ერთი სამსახური არ არის მარტივი, მაგრამ გულისხმობს ეს პოზიცია ასევე პოლიტიკურ ძალიან რთულ პროცესს და არანორმირებულ სამუშაო განრიგს ალბათ. და განრიგს. თქვენ ახსენებდით, როდის წახვალ, როდის მოხვალ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ყოფილა თურმე და იყენებთ ამ მეთოდს. სწორედ ამ რჩევებს ვიზიარებდი და ჩვენ ყოველთვის ვიცოდით, რომ მე როდესაც დილით მიდივარ საღამოს 8 საათზე, უფრო ადრე ვერ შევძლებდი და ამიტომ გადავწყვიტე როგორც და მე მგონი სწორად მოვიქეცი, რომ არ მეთქვა ტყვილი, ხოლეთ იმისა, რომ 2 თვის ბავშვმა სულ არ იცის როდის რომელი საათია, რომ საღამოს 8 საათზე მე ვიყავი სახლში და შაბათკვირას მასთან. ასე ვიცხოვრეთ პირველი 3 წელი. და ამან გააჩინა ეს მიჯაჭვულობა, რაც ძალიან ფიქრობ მნიშვნელოვანია დედასა და შვილს. აი რა ტრადიციები გაქვთ ახლა სახლში, რომ მოდიხართ, რითი როგორ ურთიერთობთ, რა უყვარს მერიკოს ყველაზე მეტად? აი ეს ხო ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სახლში მოდიხარ, როგორ მე აღადგინო ის დრო. მერიკოს ჩვენ გვაქვს რა თქმა უნდა ჩვენი ასე ვთქვათ რიტუალები დაწყებული იქიდან, თუ როგორ უნდა შევიდე სახლში. როგორ შეიძლება არ უყვარს, როდესაც სახლში დამავიწყდება ხმაური, თუნდა შევიდე და შევალ ჩუმად, მას უყვარს რომ ეს წინასწარ გაიგოს, რომ სახლში შევდივარ და შოუს ელემენტები ჭირდება. და შეგებების ასე ვთქვათ მომენტი მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ამას დამავიწყდა და რაღაცაზე ფიქრობდი, ჩუმად მომივიდა სახლში შესვლა და მისაყვეთურა. ვერ გავიგონე როდის შემოხვედიო, მაგრამ არის უფრო მნიშვნელოვანი თქვათ ის დიალოგი, რასაც ჩვენ ვაწარმოთ. თამაში საღამოს ნაკლებად, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, მე რაც არ უნდა ლამაზად ვილაპარაკო, ყველაფერი არასდროს არ არის პრობლემო და ლამაზი. და არც იდეალური დედაშვილური ურთიერთობა არსებობს, და არც იდეალური ოჯახები. მაგრამ და ამიტომ ვაღიარებ, რომ საღამოს მე თამაში არ გამომდის, იმიტომ რომ ეს ჩემს ასე ვთქვათ ნერვიულ რესურსს სცილდება. მაგრამ საღამოსაც ჩვენ საუბრობთ, ვერ საუბრობთ მაგალითად რა გააკეთა დღის განმავლობაში, რა მოეწონა, რამ გააღიზიანა და თუ კი რამე მას არ მოეწონა, მეკითხება ხოლმე მაგალითად ამას წინათ რაგბის მოედანზე ვიყავი, რაგბის მოედანზე ისე აღმოჩნდა, რომ სულ მამაკაცები იყვნენ და როგორც ჩანს ამას მოკრა თვალი და საღამოს გამომკითხა კარგად, ეს ამდენი ბიძია რომ გასტადიონზე შენი გასაკეთებდიო და გაუკვირდა, ასე ვთქვათ. და ეს ურთიერთობა სწორედ საუბრით იგებს, მე ასე მჯერა.
და იმედი მაქვს რომ ამცდები. კონტენტია, მკაცრი ხარ. მასთან ვერ ვარ მკაცრი, თუმცა თქვათ მშვიდი ტონით და მეგობრული ტონით ვცდილობ რომ ეს წითელი ხაზები რაღაცნაირად დავადგინო, რა შეიძლება, რა არ შეიძლება და რა არის ის, რაც არ შეიძლება ცალსახად. აი მაგალითად ცუდია ცუდი სიტყვები, მან ეს იცის და მე თუ წამომწდება ხოლმე და ასე ხდება საკმაოდ ხშირად, ის მაძლევს შენიშნას და მე ვიხდი ბოდიშს, რომ მისთვის ეს არ იყოს თქო ჩვეულებრივი ამბავი, ასე თქო ცუდი სიტყვების გამოყენება. ასევე უზრდელობა, უფროსთან ცუდად მოქცევა და დღეს დილით მაგალითად საუბრობდით ბევრს, რომ როგორ უნდა მოვფრთხილდე იმას, რაც გაქვს, მაგალითად ნივთებს, რომ ერთი გამიტყდა და კიდევ ხომ აქვს, არაუშავს, ეს არ არის სწორი და ასე შემდეგ. სესილია მიცის ხოლმე რაღაცა რომ წამოწევ, მიირტყი ახლა ხელი ეტყობა ვიღას. და მეც მივირტყა ხოლმე. ქალბატონ თეა. ყოველთვის არ არის ისეთი მდგომარეობა მით უმეტეს თქვენს პოსტზე და თქვენს რეალობაში, როცა სულ გაგანწყობა რომ გაუღიმო, მოეფერო, რაღაცა დაუყაო. ხშირია შემთხვევა მით უმეტეს თუ საბავშვო სპექტაკლზე გიწევთ, შვილთან ერთად მიდიხართ ხოლმე თოჯინების თეატრში და ასეთ შემთხვევა იყო ის სენაკის თეატრის გახსნა, როდესაც თქვენთან ერთად თქვენი შვილიც იყო, უბრალოდ იმ მომენტში იქ არ იყო. ეს მიკროფონის იძნე. აი რთული არ არის მე როდესაც გამოდიხარ თეატრიდან ბავშვი ხარ, უცბად მას მისენაზე ელაპარაკო. გიწევთ ალბათ რომ რაღაცა აი ეს ბარიერი ყოველთვის დაარღვიოთ და ბავშვ ბავშვურად მოექცეთ. თუ ვერ ახერხებთ. ეს თავიდან რა თქონდა ძალიან ძნელია, როცა ახალ ბედა მშობელი ხარ, მაგრამ ეხლა ეს ჩემში რაღაცნაირად გაავტომატურ რეჟიმზე არის და იმასაც ხვდები, აი დღეს მე ვახსენებდი საღამოს სამსახურის შემდეგ თამაშს, რომ მე ეს ვიცი რომ არ შემიძლია და ამიტომ სხვა რაღაცით ვანაცვლებ. ეს უფრო მშობლობა ალბათ, უფრო მეტად საკუთარ თავზე მუშაობა. ყოველთვის ვერ მე სუსტი ვარ, არ ვიცი, ალბათ იდეალური მშობლები არსებობენ, ეს არ გამომდის, მაგრამ ის კი მომწონს, რომ მაგალითად 4 წლის არის მერიკო და ამ 4 წლის განმავლობაში ალბათ მაქსიმუმ 4ჯერ, კარგი 5ჯერ, თქვათ არ მომწონებია ჩემი თავი, იმიტომ რომ ვერ მოვთოლკე შენ. ხო, ეს ადამიანები ვართ და გუნებრივი. ადამიანები ვართ. მერიკოს რა დამოკიდებულება აქვს თქვენი სამსახურის მიმართ? მოსწონს თქვენი? ეს არის ის, რასაც ვერ იტანს. სიძულვილი თუ შეიძლება რაღაცის არსებობდეს, არის სამსახური. კულტურის მინისტრი დედიკოს თუ იუსტიციის მინისტრი დედიკოს? სამინისტრო. დღეს კითხულობდა რომ ეს სამინისტრო, ის სამინისტრო არ არის, სადაც ადრე დავდიოდითო და ას მომიწია ხსნა რომ არის ეს თქო რამდენიმე სამინისტრო და ასე შემდეგ. და რაც მე ვისწავლე არის ის რომ აი ბავშვურ ენას ახსენები თქვენ წეღან და თურმე ბავშვს უფროსის ენაზეც რომ ელაპარაკები, მისთვის ეს მისაღებია და მთავარია რომ ელაპარაკო. ამიტომაც რა თქმა უნდა ეხლა გაუგებარი სიტყვები არ არის საჭირო, მაგრამ აი ის რომ რამდენიმე სამინისტროა, რომ ეს არის კაბინეტი, რომ პრემიერ-მინისტრი არის და ასე შემდეგ. ძალიან კარგადაც გაიგო, ხო, ყველა ეს მან გაიგო, ნუ რაღაცას დაიმახსოვრებს, რაღაცა მისთვის ზედმეტი არ არის მნიშვნელოვანი და რაღაცა დაინტერესება და ასე შემდეგ. ეხლა მე მინდა პატარა ინტერვიუ მოგესმენინოთ ფსიქოთერაპევტის ბარბარე ჭკვასელი ჩავწერეს სწორედ ამ თემაზე, რა უნდა გავაკეთოთ, როდესაც დედა გადის სამსახურში და საერთოდ რა ასაკიდან არის რეკომენდებული მშობლის სამსახურში გასვლა და რა უნდა გავითვალისწინოთ ამ პერიოდში. მოსმინეთ ინტერვიუს. პოზიტიურ შემთხვევაში, კარგ შემთხვევაში განვიხილავთ 3 წლის ასაკს, როცა ბავშვიც უკვე მზადაირო წავიდა საბავშვო ბაღში. რა თქმა უნდა, ეტაპობრივად უნდა მოხდეს და არაერთიანად. შესაბამისად, პარალელური პროცესი შეიძლება იყოს, რომ მშობელი წავიდა სამსახურში და ესეც უნდა მოხდეს ეტაპობრივად. კარგ შემთხვევაში, ალბათ ბავშვი თუ იქნება უკვე ადაპტური ბაღისთვის, ხო? ანუ ის შეჩეული იქნება და კარგად გრძნობს იქ თავს და უკვე დადის იქ და თავისუფლად და პოზიტიურია მისთვის ეს გარემო და პროცესი, შეიძლება რომ მშობელი თავისუფლად წავიდა სამსახურში და კარგი იქნება თუ ეს ორი დრო ერთმანეთს დაემთხვევა. სხვა შემთხვევაში დაუშვათ შეიძლება რომ ბავშვი არ დადიოდეს ბაღში, თუმცა ის უნდა რჩებოდეს ადამიანთან, რომელიც მისთვის დაცულ გარემოს ქმნის. ანუ ეს არ უნდა იყოს ადამიანი, რომელიც გუშინ შემოვიდა მის ოჯახში, ან არ იცნობდა ან მასთან დაცულა და კარგად არ გრძნობს. ამ შემთხვევაში მშობლის გასვლა სამსახურში მისთვის ძალიან სტრესული და მძიმე იქნება. თუ ჩვენ ვლაპარაკობთ იმ რაღაც დაუშვათ ყველაზე ნეგატიურ ვარიანტში, ბავშვი დაიბადა და მშობელს 4 თვეშივე უწევს სამსახურში გასვლა მთელი გრაფიკით, რა თქმა უნდა ის პოზიტიური მიჯაჭვულობა, რომელიც უნდა ჩამოყალიბებულიყო სამ
წლამდე ასაკისთვის. ეს ნაკლებად ჩამოყალიბდება ბავშვში, შეეცდება რომ იპოვოს სხვა ადამიანი, რომელზეც მიჯეჭული იქნება. მეორე პრობლემები იქნება, იმიტომ რომ მშობელს თავისი მიდგომა აქვს, მეორე ადამიანს თავისი მიდგომა აქვს და ეს არათანმიმდევრულს ქმნის პროცესს. ბავშვი არცნობს თავს დაცულად, ის მას უყალიბდება სხვა ადამიანის მიმართ მიჯეჭულობა, კიდევ უკეთეს შემთხვევაში, თორემ არის სიტუაციები, როცა არავის მიმართ არ უყალიბდება. ეს პოზიტიური მიჯეჭულობა და მაშინ მთელი ცხოვრების განმავლობაში დაუცველობის განცდა მას მიისდევს. თუ მშობელი მოდის სახლში და სახლში სამსახური ან სახლშიც მას რაღაც დავალებები აქვს, გასაკეთებელი რაღაც სამსახურები მოვალეობები აქვს, მაშინ ძალიან რთული იქნება. თუ არის შესაძლებობა იმისა, რომ მშობელი გაყვეს ბავშვის სურვილებს, მაგალითად ასაკის შესაბამისი თამაშების შესთავაზოს, მასთან იყოს, ისე ირნოს, ანუ ის პერიოდი, როცა ერთად არიან მაქსიმალურად აქტიურად გამოიყენოს, მაშინ გამოდის, რომ ეს ყველაზე კარგი ვარიანტია, თუ დედა თან მუშაობს და თან ბავშვთან უნდა რა დრო გაატაროს. შეიძლება იყოს მთელი დღის განმავლობაში ბავშვთან, მაგრამ შენ არ იყო აქტიური და არ იყო ჩართული მის ცხოვრებაში. ვერ თამაშობდე ან შესაბამისად ვერ თამაშობდე როგორც მას უნდა. ხშირად არის ხოლმე აცდენები, რომ შობოს აქვს სხვა სურვილები, ფიქრობს, რომ ბავშვი ესე სიამოვნება და სინამდვილეში საერთოდ სხვა რაღაც ხდება. თუ ჩვენ მუშაობთ და ვცდილობთ თან ბავშვებთანაც პოზიტიურ და მაქსიმალურად ბოლომდე აქ თამაშამართ ვიყოთ, გავყვეთ მათ სურვილებს. გავყვეთ მათ სურვილებს, ასე გითხრა ბარბარე ჭკუასელმა. თქვენ როგორ მიყვებით ბავშვის სურვილებს? თქვენ თუ მომცენთ უფლებას პირბადე. რა თქმა უნდა მოიხსენეთ. მე ბარბარეს გარეშე არ მინდოდა ამის გაკეთება, მაგრამ ძალიან ბევრი კარგი რჩევა იყო ამ გამოსვლაში, თუმცა მე ცოტა სხვანაირად უყურებ ერთ ნაწილს, რომ მე მაგალითად რომ დღეს 3 წლის ან 4 წლის ასაკში გავსულიყავი სამსახურში, ეს ალბათ იქნებოდა ძალიან ძინე, ასე მგონია. და მიჯაჭულობა კი მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია. მე იმაში გამიმართლა ჩემს პირად მაგალითს, რა ვსაუბრობ დღეს, რომ ჩემს გარდა ის ძალიან დიდი ბმა ამერიკოს ქონდა მის ბებიასთან, ჩემს დედამთილთან. ძლებს ხშირად არ უყვართ ეს სიტყვა, მაგრამ მე არ მხოლოდ ეს სიტყვა მიყვარს, არამედ ის ადამიანის, რომელიც ჩვენ კოვიდის გამო 6 თვის წინ დავკარგეთ, იყო ჩვენთვის აბსოლუტური, ვთქვათ, სიცარიელე კატასტროფა, უბედურება. და აი მაშინ მივხვდი, რომ მე რომ არ მემუშავა იმაზე, რომ ეს ორი ბმა პარალელურად ყოფილიყო, რეალურად ეს იქნებოდა დაკარგული ბავშვი, რომელმაც დაკარგა საყრდენი და ვის მიადგეს არ იცის. ამიტომაც მე ჩავანაცვლე შეძლების დაგვარად ის მეორე ბმულიც, იმიტომ რომ ამის რესურსიდან დობა ჩემ შულთან მქონდა და ეს რომ არ მქონოდა, ალბათ ჩვენ მოგვიწევდა ძალიან ბევრი სიარული ფსიქოლოგთან. აი ეს არის მნიშვნელოვანი, რომ არა მხოლოდ ერთი, ჩემი აზრით, ბოდიშს ვიხდი რჩევები არ უნდა გასცეს არაპროფესიონალმა, მაგრამ ჩემი მაგალითიდან გამომდინარე ვფიქრობ, რომ არა მხოლოდ ერთი, არამედ მინიმუმ ორი ბმა მაინც ბავშვი დაქონდეს, რომ ერთმა თუ ვერ, ასე ვთქვა, შეასრულა თავისი ფუნქცია, მიზეზის და მიუხედავად, ან ხო შეიძლება ვთქვა გაუცრუვდეს იმედი ერთის მიმართ, არის კიდევ რაღაცა, რაც მას აფიქრებინებს, რომ მარტო არ დარჩა. მაგრამ აი ეს სიკვდილი, გარდაცვალება, ესე გაქრობა, რა თქმა უნდა, არის მნიშვნელოვანი თემა, სადაც მშობლებს ალბათ არ მოგვერიდოს, რომ ფსიქოლოგებს მიმართოთ. ხო, როცა საჭიროა, აუცილებლად უნდა ჩავრთოთ ფსიქოლოგი და მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ ბავშვის გვერდით ვიყოთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ესე დასრულდა ჩვენი რუბრიკა. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. კიდე ბევრი შეკითხვა მქონდა, თუ მაქვს დრო პროდიუსერს ვეკითხებ ერთი წუთი გაჯეტებთან დაკავშირებით. ძალიან მაინტერესებს თქვენი დამოკიდებულება. მე ვფიქრობ, რომ ეს არის საშინელება, რაცა ძველმოდურად გამოვიყურებოდა, იმიტომ რომ აი ეს ტელეფონის როგორც კულტის აღმოფხვრა ან მინიმიზება მაინც როგორ უნდა შეძლოთ, ეს კითხვა მაქვს. და მაგალითად მე ერთხელ ვცადე, რომ აი ძალიან ლამაზი თავშისაცემი ფერებით მომხიბვლელი, ასე ვთქვათ, წიგნით თუნდაც 5-10 წუთი ჩამენაცვლებინა ეს ჩვენი, ასე ვთქვათ, ისე უყვარს ეს გაჯეტები ტელეფონი. და მან აი 4 წლის ბავშვმა გამოიჩინა ფეიკ ინტერესი წიგნისადმი. რა კარგი რამ არისო, მითხრა, გამომართვა ეს წიგნი და მე გავწყინდი, რომ აი მეთქი როგორ გამომიგონე, წაიღო ეს წიგნი და კარადაში შეიდო. გააგრძელა ტელეფონის თამაში. ამიტომ ჩვენად დახმარება გვჭირდება ყველას, მე მგონი, რომ აი როგორ მოიქცეთ, ან წიგნები ვაქციოთ ისეთაც, რომ უფრო ინტერაქტიული. დამხმარე რო არ ჩანს.
მე კონკრეტული რჩევა რა, მაგრამ შედეგი მომცა ჯერ ვერ მომისმინე. მე ამ თემაზე აუცილებლად განვაგრძობ მუშაობას და ვკპირდებით რომ უახლოეს მომავალში ამ თემაზე ვისაუბრებ. ძალიან დიდი მადლობა გაქვთ. თეა ჩვენს თემად გახსნათ. თეა წულუკიანი დასრულდა ესე ჩვენი რუბრიკა წესები მშობლებისთვის. მე ხუთ შაბათამდე გემშვიდობებით და ახლა რეკლამის დროა ჩვენს ეთერში.